Sagamum Shudobisa. Საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში გრძელდება საარჩევნო გადაცემათა ციკლი. 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების არჩევნებში მონაწილე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებსა და საარჩევნო პროპორციული სიების პირველებს წარმოგიდგენთ მე, ლაშა ზარგინავა და ჩემი კოლეგა ირინა ყურუა. Მოგესალმებით, დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ხულოს 94 ოლქში რეგისტრირებული პარტიების პროპორციული სიების პირველებს. Hulos municipalitetshi 8 adgilobrivi majoritaruli olkia. Ak registrirebuli amomrchevlis raodenoba aris 24161. 2 oktobers amomrchevli airchevs Hulos sakrebulos 24 tsevs. Akedan 8 majoritaria 16 ki proportsiuli saarchevno sistemit archeuli deputati ikneba. Hulos olkshi partiuli sia tsardgenili aks 12 subyekts. Es subyektebi arian მესამე ძალა საარჩევნო ნომერი 1 ევროპული საქართველოს მოძრაობა საქართველოს თავისუფლებისთვის ნომერი 2 ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ნომერი 5 დავით თარხანმოურავი ირმა ინაშვილი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ნომერი 8 ლელო ნომერი 9 შალვა ნათელაშვილი ლეიბორისტული პარტია ნომერი 10 გახარია საქართველოსთვის ნომერი 25 გირჩი ნომერი 26 თავისუფალი საქართველო კახა კუკავა ნომერი 27 ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ნომერი 41 სახალხო პარტია ნომერი 44 ზურაბ გირჩი ჯაფარიძე მეტი თავისუფლება ნომერი 45 ჩვენ ცხადია, ყველა პარტიის ის პირველი ნომერი მოვიწვიეთ გადაცემაში მონაწილეობის მისაღება, თუმცა სხვადასხვა მიზეზის გამო რამდენიმე კანდიდატი არ მონაწილეობს ამ ფორმატში დღევანდელ გადაცემაში. Ახლა კი წარმოგიდგენთ სტუდიის სტუმრებს, რომლებიც იღებენ დღევანდელ ეთერში მონაწილეობას. ზაზა ვანაძე მესამე ძალის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი საარჩევნო ნომერია ამ პარტიის 1. Irakli Jorbenadze, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი, ამ პარტიის საარჩევნო ნომერია 5. Zurab Tunadze, David Tarkhanmourovi, Irma Inashvili, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. Besik Shainidze, Lelos, ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. Mindia Rijuadze, Gakharia, საქართველოსთვის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. Arsen Kochalidze, Zurab Girchi Japaridze, მეტი თავისუფლებისთვის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. Და გადაცემაში არ მონაწილეობენ შემდეგი კანდიდატები. Tengiz Kedelidze, ევროპული საქართველოს მოძრაობა თავისუფლებისთვის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. Dariko Tsintsadze, Shalva Natelashvili, ლეიბორისტული პარტიის პირველი სიის პირველი ნომერი. Koba Eremeishvili, Girchi, საარჩევნო ნომერი 36, Marat Davitadze, თავისუფალი საქართველო, Kakha Kukava, საარჩევნო ნომერი 37, Yuri Abuladze, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, საარჩევნო ნომრით 41, Ramaz Dzirkvadze, სახალხო პარტია, საარჩევნო ნომერი 44. მივესალმებით ჩვენ სტუმრებს და ჩვენ შეგვიძლიათ წარმოგიდგინოთ უკვე ჩვენი გადაცემის ფორმატი. Კანდიდატებს ჩვენს მიერ დასმულ თითო შეკითხვაზე პასუხისთვის დაეთმობათ 2 წუთი. Ყველას თანაბრად 2-2 წუთი. Როდესაც ჩვენს მიერ დასმულ კითხვებს ამოვწურავთ, თქვენ საშუალება გეძლევათ სურვილის შემთხვევაში შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ერთი კონკურენტი და დაუსვათ მას ერთი კითხვა. Კითხვის დასასმელად დაგეთმობათ თითო წუთი, პასუხისთვისაც გათვალისწინებულია თითო წუთი. Da, ჩვენ უკვე შეგვიძლია ირინა დავსვათ პირველი კითხვა, რომელიც ეხება თვითმმართველობას. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველა თქვენგანს, მადლობა გადაცემაში მოსვლისათვის და გაგაცნოთ პირველი კითხვის შინაარს. Თქვენ იბრძვით თვითმმართველ ორგანოში მოსახვედრად, თუმცა პარტიების ნაწილ საარჩევნო პროგრამაში ძლიერ თვითმმართველობასა და დეცენტრალიზაციაზე ან არაფერი აქვთ ნათქვამი ან ძალიან მწირი ინფორმაციაა მოცემული. Განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში ჩვენ ხშირად გვესმის, რომ ადგილობრივი თვითმმართველი ორგანოები მთლიანად ცენტრალიზებულად იმართებიან და მიუხედავად თვითმმართველობის რეფორმის ფარგლებში განხორციელებული ღონისძიებებისა, რეალური დეცენტრალიზაციისგან და დამოუკიდებლობისგან ძალიან შორს ვართ. Ახლა კონკრეტულად რაც შეეხება კითხვას. Თქვენი აზრით, რა უშლის ხელს ადგილობრივი თვითმმართველი ორგანოების რეალურ
დამოუკიდებლობას და როგორია თქვენი სტრატეგია ძლიერი თვითმართველობის მისაღებად. Პირველი ამ კითხვაზე გვიპასუხებს ზაზა ვანაძე, მესამე ძალის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი, მათი საარჩევნო ნომერია 1. გისმენთ ბატონო ზაზა. Მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მივესალმები ჩემს ხულოელებს და მოგესალმებით თქვენ. Pirueli ce drace heba tkuen skitkhu asme davizqeb aketan ro tvitmartveloba es unda iqos tsliiri tvitmartveloba regionebshi da ara marto rayonebshi anu ziritadat khelishchemchveli faktorebi aris uamravi drace heba ase ro tkuat khelisuflebiskan uamravi aktivistebi qavt uamravi ase ro 30% khelchi ukavia kartulotsnebas ase ro tkuat da plus amas titoubanshi qavt zarmomadgenlebi 35 adamian anu es aris ziritadat ati faktori rom sva partieps ziritada chven patara partieps da ziritadat mesame zala strategia aghmashendebs ar gagvachni es resursi rom chvens zogadat qvaudes im raodenobis raraodenobas qaus davushvat kartulotsnebs anu ziritadat es unda iqos gansazruli kanomdevlobit tu gvinda chven sorat asero vtkvat vichidavot ukhechi gamotkmistvis bodishvikhdi anu ziritadat es Constituția unde are golire pe Samas, dar tu harșen martueli cundi, arunda condes, vinmeze metia se rutcoat, arță resurse, zgamocene, bisupleba, arunda gagacendes, arță ogadat, soara gaz, pacte bizogadat. Amitom meutulirom, Constituția unde are golire pe Samas, dar tu martueloba e knebat, e sadgilobrivi, sa parlamentul, sa prezidentul arceune, bizogadat, quella unde gaudiode tanabari zaleta. E mișem de, gadat, sa zogadoeba, tu visuna da uciros pari. Ai ies aris ziritadi probleme bi rasat smeu heda utrest vit martuelovaș. Madloba pasuxistvis, ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ ბატონ ირაკლი ჯორბენაძესთან, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხულოს პარტიის ის პირველი ნომერი. ჩვენ კითხვებს სვამთ ამ ეთერშიც თქვენი რიგითობის ნომრის მიხედვით, ოფიციალური რიგითობის ნომრის მიხედვით, დაბალი რიცხვიდან ზრდადობის შესაბამისად. მეორე კითხვაზე კი პირიქით წამოვალთ და თანაბარ პირობებში ყველას გექნებათ თანაბარ დროში კითხვაზე პასუხის გაცემის საშუალება. ბატონო ირაკლი, თქვენი პარტია ხშირად პროტესტებს ხოლმე ადგილობრივ დონეზე, საკრებულოში, მერიაში, პროექტების განხორციელების პროცესებს, მაგალითად ბოლო ასეთი ბრიფინგი გვახსოვს ჩვენ, სადაც თქვენ აპროტესტებდით უსახლკაროთათვის თანხის გადაცემას და პარტიაში მიიჩნიეს, რომ ეს არის არამიზნობრივი ხარჯი, ვინაიდან თქვენი არგუმენტი იყო ასეთი, რომ 10000 ლარი ადამიანს დღეს საბაზრო ღირებულების გათვალისწინებით ვერ შეუძენს საცხოვრებელს და თქვენი შეფასება იყო ასეთი, რომ ეს თანხა იხარჯება ხმების მოსყიდვისთვის. ის რაზეც ჩემმა კოლეგამ დასვა კითხვა. Როგორ უნდა გაძლიერდეს ადგილობრივი თვითმართველობა და როგორ უნდა გათავისუფლდეს პოლიტიკური ზეწოლისგან, თუ ასეთი არის? თქვენს ცხადია ორი წუთი გექნებათ პასუხისთვის. Მადლობთ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Მე მინდა მოკლედ აღწერო ადგილობრივი თვითმართველობის შესახებ საქართველოს ორგანული კანონი. Როგორც ამ კოდექსით არის განსაზღვრული, თვითმართველობა არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, დამოუკიდებელია ის ყველა სხვა დანარჩენ ანუ საუბარია აჭარის ხელისუფლება, ცენტრალურ ხელისუფლებასთან მიმართებაში. ჩვენი ძირითადი პრობლემა არის საზოგადოების ცნობიერება, ჩემი აზრით. საზოგადოებამ უნდა გააკეთოს არჩევანი კონკრეტულ დებუტატს შორის, რომელიც თვითმართველობაში იქნება აქტიური. თუ დებუტატი არ არის აქტიური, თუ ის მორჩილია ვიღაცის, აზრი არ აქვს ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსში, რას ჩაუწერთ, რა უფლებამოსილებას მივცემთ კონკრეტულ ადგილობრივ თვითმართველობას და ხშირად შემდგომში ხდება საუბრები საზოგადოების მხრიდან, ჩვენი ამომრჩევლის მხრიდან, რომ ესა თუ ის დებუტატი თავის უფლებამოსილებას ვერ ახორციელებს. ეხლანდელი კოდექსი ძალიან ბევრი უფლებამოსილებით არის აღჭურვილი ადგილობრივი თვითმართველობა და განსაკუთრებით შემიძლია ვილაპარაკო ხულოს მუნიციპალი, ანუ საკრებულოზე შემიძლია ასე ვთქვა. საკრებულოს კომპეტენციას განეკუთვნება თქვათ პრიორიტეტების განსაზღვრა კონკრეტულ თემში, საკრებულოს უფლებამოსილებას განეკუთვნება ეს ძირითადი პოსტულატები, რაც არის საკრებულოს უფლებამოსილებას განეკუთვნება ბიუჯეტის დამტკიცება და ამ ბიუჯეტის დამტკიცებაში თემის და საზოგადოების აქტიურობა და ყველაზე მთავარი, რაც არის საკრებულო არის აღჭურვილი, მერის გადაყენება
არის პირდაპირი უფლებამოსილება ხულოს საკრებულოს. Არც ერთი ეს ძირითადი მუხლები დღეს არ მუშაობს საკრებულოებში. Საკრებულოში ხშირად ვირჩევთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც წელს ერთი პარტიიდან არიან წარმოდგენილი, გაისა მეორე პარტიიდან არიან წარმოდგენილი და ფაქტიურად მორჩილები. Amoițrat rău, madlova pasohistuis, ubraud minda kidev ertkhal ktkhovot rom 2 tsuti gaqt pasohistuis da ikneb arsebiti informatsia miatsodot tken samomrchevels. Imedia qolas sakitkhuli aks titmartolobis kodeks. Madlova pasohistuis. Gasagebia Irina, shemdegi aris Batoni Zurab Tunadze, David Arkhan Mouravi, Irma Inashvili, sakartvelos patriota aliansis khulos partiuli sis pirveli nomeri Baton Zurab, tken rogor tsarmogidgeniat გაძლიერება ადგილობრივი თვითმართველობების თქვენი აზრით რა უშლის ხელს იყოს მუნიციპალური ადგილობრივი ხელისუფლებები უფრო დამოუკიდებელი და რა სტრატეგია უნდა კონდეს ისეთი ადგილობრივ ხელისუფლებებს რომ ისინი არ იყვნენ დამოკიდებული არც პოლიტიკურად და არც სხვა ნიშნით ცენტრალურ ხელისუფლებაზე თუ რეგიონულ ხელისუფლებაზე როგორია თქვენი ხედვა ამ საკითხთან დაკავშირებით მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს, ხულელ ამომრჩეველს. Ეხლა ეს თემა, რომელიც ჟუქდება რამდენიმე თქვენ გადაცემაში, ამას წინამაჟორიტარებსაც მოუსმინე ეხლა ჩვენს კოლეგებს, არის მეტად ტკივნეული თემა იმდენად, რამდენადაც ჩვენ თვითონ ვართ მე პირადად ორი მოწვევის საკრებულოს დეპუტატი. Da, რა ინტერესითაც მე მივედი საკრებულოში და რა გეგმებითაც მივედი და რის განხორციელებასაც ვაპირებ სამწუხაროდ მაგის განხორციელება ვერ მოახერხე ბევრ საკითხში და ძალიან ბევრი ძალისხმევა დამჭირდა რომ რაღაც დონეებზე გადამეწყვიტა მას უნიშნო საკითხები. Ეხლა გაძლიერება რასაც ჰქვია დამოუკიდებელი უნდა იყოს, დამოუკიდებელი შეიძლება იყოს ნებისმიერი ორგანიზაცია, თუნდა თვითმართველობა იყოს, თუნდა სხვა ორგანიზაცია, თუ არ აქვს მას მისი დაფინანსება. Ეხლა ვინც აფინანსებს საკრებულოს ტრანსფერი მოდის ცენტრალური ხელისუფლებიდან, მოდის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკიდან, ეს ტრანსფერები შემოდის, ტრანსფერებს მოყვება მისი პრიორიტეტები, მოყვება მისი გეგმები, მისი ამოცანები, რომელიც ფაქტიურად ძირითადად ცენტრალური ხელისუფლების პრეროგატივა არის და რაიონის იმას მოერგება თუ არ მოერგება, ამას წყვეთ მართალია საკრებულო წყვეთს, მაგრამ მაინც დირექტივები მოდის ზევიდან. ესე იგი, რო გაძლიერდეს საკრებულო, უნდა ქონდეს საკუთარი დაფინანსება, მერე პრიორიტეტების განსაზღვრა ხდებოდეს ადგილზე. Არ ხდება პროექტების განხორციელება, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, ხელი ეშლება, რაც მოდის ფაქტიურად დაფინანსება, იმის ახსულებას და იმის განხორციელებას ვერ ხდება იმის გამო, რომ ეს რეგიონების სამინისტროში თუ არ შეთანხმდა პროექტი, მერე ჩადის იქ თანხდება, მერე ჩამოდის აქ ჩვენთან შემოდის საკრებულოში, მერე აქედან გადის, მერე ტენდერზე ისმევა, გადის 3-თვე, 4-თვე და პატარა საკითხის გადაწყვეტაზე დიდი თუ შეიძლება. გასაგები. გასაგებია თქვენი პასუხი. კი ბატონო, მადლობა პასუხისთვის. პასუხისთვის ჩვენ უნდა გადავიდეთ ბატონ ბესიკ შაინიძესთან, ლელოს ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. ბატონო ბესიკ, რეგიონული პოლიტიკა და თვითმართველობა ლელოს მარშალის გეგმის ამ ნაწილში წერია. ყველა სოფელს ქალაქის შესაძლებლობები. პარტიის პროგრამის მიხედვით თქვენი მიზანია ასევე რეალური დეცენტრალიზაცია და მართლობის მაქსიმალურად დელეგირება მუნიციპალიტეტებზე. ჩვენ საუბრობთ სწორედ ამ პროცესზე, როგორ მოახერხებთ, როგორ წარმოგიდგენიათ აი დელეგირება მაქსიმალური მუნიციპალიტეტებზე, მაქსიმალური გაძლიერება და დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლება ადგილობრივი მუნიციპალიტეტის. მოგესალმებით, მადლობა. გადაცემაში მოწვევისთვის მივესალმები თქვენს მაყურებელს, ჩემს ხულოვნებს, მოვიკითხავ გულთელი მოკითხვა მათ და შეიძლება ეხა თქვენს შეკითხვას. პირველ რიგში ამ ყველაფერს ჭირდება თვითმართველობის გაძლიერებისთვის პირველ რიგში საჭიროა პოლიტიკური ნება იმისა, რომ ეს ყველაფერი იყოს დეცენტრალიზებული და შემდეგ ამას პროფესიონალი კადრების შემზადება. ჩვენ თუ არ დავიწყეთ ნამდვილი ხელშესახები ცვლილებები, რომლებიც მოგვიტანს პოლიტიკაში ცვლილებებს, ახალ სახეებს, ახალი სახეები თავიანთი კომპეტენციით, შემართებით, ყველაფერი მოკლე ახლიდან დაწყება გვიწევს, იმიტომ რომ ბატონმა ახსენა ორი მოწ
მოწვევის საკრებულოს წევრები, რომლებიც საკმაოდ გამოცდილები არიან ამ საქმეში, ეს ბიუროკრატიული პროცესები ძალიან აჭიანურებს ამ ყველაფერს, რათა რეალურად მოკლე დროში და ადეკვატურ დროში მოხდეს ამა თუ იმ გეგმისა და პროექტის შესრულება. რაც შეეხება ლელოს, ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხედვები, თუ როგორ უნდა აღდგეს ხულოში ის დარგები, რაც იყო ადრე და რაც რეალურად შედეგს იძლეოდა, როგორ ის არის თუნდაც მეთუთუნეობა, თუნდაც კურორტული ზონების დაფარვა კომპეტენტური მიდგომებით, როგორ ის არის ბეშუმი, როგორ ის არის პერევალი, ყველაფერი ეს ჯაჭვრობაშია ერთმანეთთან. ეკონომიკა უნდა გავაძლიეროთ რეგიონებში და ეს მოახდენს მეტ ფინანსირებას თვითმართველ ორგანიზაციებში, რაც შემდგომში შესაძლებელს გახდის მეტად დამოუკიდებელი იყოს ეს სტრუქტურები, ასე ვთქვათ, ცენტრალიზებულ მმართველობისგან. გასაგებია. ამოწურა ბატონმა ბესიკმა, როგორც ხვდებით საკუთარი დრო. ახლა არის ბატონი მინდიარიჟვაძის პასუხის დრო. გახარია საქართველოსთვის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. მოგესალმებით ბატონო მინდია. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ამ თვითმართველი ორგანოების რეალური დამოუკიდებლობა? აი, როგორ წარმოგიდგენიათ ქვეყნის ამ მოწყობაში და ზოგადად საიდან უნდა დაიწყოს? აი, საუბრობთ მუდმივა დეცენტრალიზაციაზე, საუბრობთ ამ ორგანოების დამოუკიდებლობაზე. აი, თქვენეული რეცეპტი რა არის? აი, თქვენი პარტია რა სთავაზობს ამ შემთხვევაში და უშუალოდ ამომრჩეველს? და აქვე აუცილებლად უნდა მოვიყვანოთ თქვენი პარტიის მიერ გაკეთებული განცხადება. დღეს მუნიციპალიტეტი გადაქცეულია პოლიტიკურ ორგანოდ და მისი მთავარი ფუნქციაა პოლიტიკურ ბრძოლაში მონაწილეობა. ასე ფიქრობენ, როგორც უკვე გითხარით, თქვენს პარტიაში. თქვენც იზიარებთ თუ არა ამ პოზიციას და როგორ აპირებთ რეალურად თვითმმართველობას დაუბრუნოთ საკუთარი რეალური უფლებამოსილებები და ამით გააძლიეროთ ის? სამამფილობის მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ზოგადად, როცა თვითმმართველობაზე ვსაუბრობთ, ამასთან ერთად უნდა იყოს მეტი ჩართულობა და ის მეტი აქტიურობა, რა თქმა უნდა. ეს მეტი აქტიურობა კიდე ერთხელ ვსაუბრობთ იმაზე, რომ უნდა ქონდნენ, რა თქმა უნდა, დეპუტატებს საზოგადოებასთან და ხელისუფალთან. და ეს დღესდღეობით რაღაცა დოზით არის შეზღუდული და არ ხდება ისე არც ნორმალურად, არც ის პროგრამები, არც პეტიცია, არც ეს ხალხიდან, ხალხის იდეების გათვალისწინება მეტნაკლებად და ისე ძალიან ცოტა დოზით. ზოგადად, ჩვენი ხედვა იმაშია, რომ უნდა იყოს ჩართულობა ახალგაზრდებთან, კიდე საუბრობ წინა გადაცემაში ვთქვი, აი, სოფლებში არა მარტო დაბაში უნდა იყოს ახალგაზრდული ცენტრები, როცა ახალგაზრდები თავიდანვე დაიწყებენ ამ კომპიუტერულ სწავლებას, პროგრამების სწავლას, რომელსაც მე გავაუადგილებოდი, ეს მომავალი თაობა უფრო, ავისე, ალბათ უფრო სხვა საღათა ნორმალური აზროვნებით, უფრო მეტი ჩართულობით იქნება უფრო წარმატებები. და მე კიდე ერთხელ ვიტყვი იმას, რომ პროექტები, რომლებიც ჩვენთან ზოგადად თვითმმართველობაში ხდება, ეს პროექტები თავიდანვე განწირულია, იმიტომ რომ არასწორად არის და მე ამას ჭირდება კიდე ერთხელ, რა ვიცი, ცვლილებები, ჭირდება პრობლემები და იქ მე ფინალში კიდე ამას აკონტროლებელიც არა ისე, რომ ეს ყველაფერი. ამიტომ ამას ყველაფერს უნდა თავისებურად სწორი გათვლა, სწორი ყურადღება და რა ვიცი კონტროლი, რა თქმა უნდა, რომლებიც უნდა გააკეთონ ეს ყველა ჩვენთანგანმა დეპუტატებმა, რომლებსაც ხალხთან გვაქვს ურთიერთობა და ხალხის საკეთილდღეო ზრუნავს. და მე ერთს ვიტყვი, რომ ზუსტად ამ პროექტებთან დაკავშირებით რამოდენიმე წელია უკვე ჩვენთან ხულოში დაბაში ყავს მსოფლიო ჩემპიონები, ევროპის ჩემპიონები, ოლიმპიური პრიზიორები და აი დგას 10 დაახლოებით ერთი 10-ული წელია, რომელზეც ყურადღება არ არის და ეს პროექტი არის გაჩერებული, იყო საუბრები დაპირებით. და ესეთი პროექტები უნდა განხორციელდეს, სადაც იქნება სამუშაო ადგილები და ხალხის ჯანსაღი ცხოვრების წესი. ამოიწურა თქვენი დრო. ირინა, ბატონო, მადლობა ბატონ მინდიას და გადავდივარ
Eduard Baton Arsen Kochalidzestan, Zurab Girchi Japaridze, Meti Tavisuklevistuis, Hulos Partiulisis, Pirueli Nomeri. Baton Arsen, Rogoria, tkueni partii strategia, zogadat, tkuens partia sa strategiuli, tezisebi, gegumebi, aesit, upros spontanuri gadat, scotilebi, ahasiat, sami tomat sa intereso, tkueni pasuhi, tkueni rogura pasep, tam damu kde blobis haris, sad globuri municipalitete, psida, raz gegumat, gasaum jobesebat. Mogesal nebit, Madlovas, care sunt moțovi, Swiss, Pirul Rixi, Mogesal nebit, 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 Mircheva, returnatorul de real, de amocitorul de scharischisa, Gulishov, mis finanțurda, politicul de centralizare, Ihon Arsenev, de Gavim, de Hulas Municipal de Stafinanțe, Modis Națiilor, acea este Statul Republic, de Națiilor, Centralul de Harisul Plebidan, nu, dacă tot zbugetidan, es, mas bunevri, oba tauisi, ascult, zanebevi, dar Rahan. Ce am accentuat, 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 Gada Mutsuva, Shemotsuva, Samartle Brod. Am așa cerc ideu, sau cum este în Ilia Izahtarom, Celier, Nacile, Kmnian, Zilier, Centr, Stumsa, realul este nașut Gavarta, Hedau, Tuna, Arada, Ver, Iknat, dacă nebul sa tau și Simaglize, Gulishov, Shemdexo. Ce unde au urcat tu, realul Tuna, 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 Procurorebi, rad să mat angarișul al de busca, artist, halchis mimat, dar ai sistemul ăsta centris mimat, romul ăsta sunt sinii, romul ăsta mat irceven. Ce ai mat irceven, este ția. Ce ai ceva? Kibatul nostru, copasul hebi, pirul kit hoaze, șeguzilia principiul cu care David meure kit hoaze, Irina, romul ăsta, aseve ororicul timiece, mat ce ai nitreu în delegat de cemistum, reps pasul Hristus. Kibatono da meore kitva arsi am kitvis are samtavrobo organizatsiam samartliani archevnebi da demokratiis saertashoriso sazogadoeba tsina saarchevno periodis kolevisas samsakhuridan savaraudot politikuri nishnit devnis faktebi gamoavlina samsakhurebidan politikuri nishnit savaraudo politikuri nishnit devnis faktebi aseti faktebi dafiksirda gorshi akhaltsikheshi dmanisshi dushetshi rustavshi sachkhereshi pochshi tqibulshi zugditshi tbilisshi arts aqara iqo gamonaklisi da Aceste pacte bi aghmoacines Batumshi da Khuloshi. Khulos municipalitetshi aipi Khulos kulturis tsentridan aseve politikuri savaraudo politikuri nishnit Guram Khozrevanidze gaatavisuples. Misi ganzkhadebit shevitsroveba mas shemdeg daiqo rats man sva partiashi gadasulis shesakheb ganzkhadeba soret sazogadoebrivi mauzqeblis aqaris televiziis eterit gaaketa. Amis shemdeg igi samsakhuridan maleve daitkhoves. Mas aqs ganzta ro soret mis politikur ganzqobas ukavshirdeboda. Ეს გადაწყვეტილება. Ორგანიზაციამ ასევე დააფიქსირა სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა მუქარა ხელის შეშლის ფაქტები. Არა ერთ მუნიციპალიტეტში, საქართველოს მასშტაბით რამდენიმე მუნიციპალიტეტში. Ასევე სოციალური დახმარების მოხსნის მუქარა. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების და პოლიტიკური პარტიების ოფისების დაზიანების ფაქტები. Da, kitva aris aseti. Tkveni shepasebit. Rogor utsevt tsina saarchevno kampaniis tsarmomadgin tsarmoeba kandidateps, e tkvens konkurentebs, tkven piradat. Rogoria garemo da ra molodini gaqt, rogor garemoshi mogitsevt mushaoba, vidre dadgeba kenchisqris dghe. Da, rogorts lasham tkva, amjerat gvipasukhebs Arsen Kochalidze. Batoni Arseni. Dih. Sau rudit,
თუ ჩვენ გვაქვს სამართლად დარღვევა, დემოკრატიული პრინციპების თანახმად უნდა მუშაოდეს სასამართლო სისტემა. Თუმცა ამ კონტექსტში რა რეალობაში დღეს ჩვენ ვიმყოფებით, გვაქვს შემდეგი ვითარება, რომ აღმასრულებელი საკანონმდებლო სასამართლო სისტემები მთელი თავისი სუსით, შინაგან სამინისტროთი, რელიგიურ ორგანიზაციებზე გავლენით უამრავი ბერკეტებით შემოიფარგლება ქართული ოცნება და ვერცეთ და დარღვევაზე ვერ ახდენს ერთი დამოუკიდებელი მართალი ადამიანი პასუხის რეალური პასუხის მიღებას და თავის საქმის რეალურ განშას. გამოდნერე იქიდან, რომ ჩვენს პარტიაში ზურაბ გირჩაფარიძემ ახსენა კიდეც იყო ეგეთ შემთხვევა, როცა სუსი რამოდენიმე ადამიანს დაუკავშირდა და გააფრთხილა, რომ თუ ისინი დადგებოდა სხვადასხვა კანდიდატებს, ნუ მაჟორიტარებთან დადგებოდა სხვადასხვა რეგიონში, მას პრობლემებს შეუქმნიდნენ. ჩვენ ერთადერთი გამოსავალი ამ ასეთ ვითარებიდან ჩვენ გონია საჯაროობა, რომ უბრალოდ ადამიანებმა უნდა გაუბედოთ, გამოვიდეთ და ვთქვათ რეალურად, რომ ვართ ეგეთი წნეხის ქვეშ. Პირადად ჩვენ ეს არ ქონია ეგეთი ვითარება და ვფიქრობ, რომ რაღაც ციგულურ დონეზე 21 საუკუნეში ჩვენ მოვახერხებთ, რომ ჩვენი თავისუფალი სიტყვით, თავისუფალი საუბრით ადამიანებს გავაგებინოთ და მათთვის მეტოქებათან მტრებად კი არა აღვიქვას სისტემებმა, არამედ ადამიანებად, რომლებიც ცდილობენ მათთვის ისეთი სისტემის შექმნას, რომელიც აღარ დაავადებულებს მათ არაადამიანური თუ კანონ მიღმა ბრძანებებს აღარ მისცემს და აღარ შეუკვეთავს. ჩვენ ეს ხალხი ვართ, რომელსაც ცვლილებები გსურს, რახან ვიცით და მჯერა, რომ იმ სისტემებშიც და ამ სისტემებს მიღმას ადამიანები არიან პატიოსანი ადამიანები, რომლებიც მუშაობენ და არ სურთ, რომ ისევე თავის მოქალაქეებზე ძალადობდნენ. გამოდერე აქედან უბრალოდ ცვლილებს და საჯაროებით ცვლილებს უნდა შევუწყოთ ხელი და საჯაროებით უნდა უპასუხოთ ასეთ პრობლემებს. გასაგები, ძალიან დიდი მადლობა თქვენ პასუხისთვის. ახლა მინდია რიჟვაძის დროა, გახარია საქართველოსთვის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. მიკროფონი თქვენი შეფასებით, ბატონო მინდია, როგორ პირობებში გიწევთ ახლა პოლიტიკურ პარტიებს წინასაარჩევნო კამპანიის წარმართვა და როგორ წარმოგიდგენიათ უშუალოდ კენჭისყრის დღე? ეს იქნება ალბათ კულმინაცია მთელი ამ პროცესის, რომელიც ახლა მიმდინარეობს. როგორია თქვენი შეფასება? შეფასება ქალბატონმა ჩამოთვალა რამდენიმე რაიონი და ქალაქები, სადაც ეს ხდება და აქედან გამომდინარე სახეზეა თუ რა ხდება და ეს ახლა დამოუკიდებლად ის რომ მიიღო გადაწყვეტილება დღეს დადგა და ხვალე გადადგა, ეს არ არის მისი პირველი გადაწყვეტილება და აქ ჩანს და იკვეთება რაღაცები, რომლებსაც რა ვიცი ეს ხელისუფლება აკეთებს ზოგადად ამ ყველაფერს. თუნდაც იქიდან ჩვენი პარტიიდან ორი მაჟორიტარი, რასაც ქვია, აი ამისთვის ჩახსნა ზუსტად ესე არც კავშირებზეც არა აქვს გამოსული არც ერთი და არც მეორე, ალბათ რა ვიცი რაზეა საუბარი და როგორ არის ეს ყველაფერი არ ვიცი და მინდა და უსურვო ყველას და უთხრა ის რომ ლამაზად გაბედულად ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს და არავითარი ის დაშინება, არავითარი ამა საზოგადოება ხალხი ამარჩევნებზე ლამაზად და სწორად გასცემს პასუხს. მე ამის ჯერა უნდა რაც შეიძლება კიდე ერთხელ მოუწოდებ მოსახლეობას, ამას უნდა ისე დადგომა ძლიერად, რომ ეს ყველაფერი იყოს ისე შეცვლილი, ზოგადად ცვლილებების დრო არის ქვეყანაში და აქედან გამომდინარე. და რაც შეეხება არჩევნების დღეს, არ ვიცი ახლა მე რამოდენიმე არჩევნებში მივიღე მონაწილეობა და არჩევნების დღეს ძირითადად არა, ეს არჩევნების წინაღამეს ხდება ეს რაღაცა პრობლემები და ეს გაუგებრობები, რომლებიც იცვლება ერთხამეზე რა რაღაცა დოზით, ალბათ ამას რა ვინცვლის და კენჭისყრის შემდგომ პერიოდს გულისხმობს. იმ წინა დღით, კენჭისყრის წინა დღით. წინა დღით რა თქმა უნდა, თორემ არჩევნების დღეს ისე იკვეთება, რა ვიცი, შიდა პრობლემები, სადაც საარჩევნო უბნებზე და იქ ისე მათი წარმომადგენლები, რომლებიც ამ პრობლემებს ქმნიან და რა ვიცი, ჩვენ არ ყავს დიდი ძალა ახალად ვიწებთ ამ ყველაფერს და რაღაცა დოზით გონია რომ ეს შეზღუდვები და პრობლემები იქნება ყველა საარჩევნო უბანზე და თავარია ხალხმა იცნას ეს ყველაფერი სწორად და თავისი აი ეს ნება გამოხატოს სწორად და მართლაც. გასაგებია, მადლობა თქვენ პასუხისთვის. და ბატონი ბესიკ შაინიძე გვიპასუხებს ლელოს ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. როგორია თქვენი შეფასება არსებული ვითარების და მოლოდინი?
Ragat Monda, Rogurt, Danicin Sakartulus, Schoda Schoregion, Epsi, Seva Holoșit, Sakmaut, Artuli Vitareba, Gamudinare, Ichidan Rom, Helisopleba, Chabau Chebulia, Megret, Odebul, Administrațiul Resurs, Amazgarda, Aritot Aluri Moschidwebi, Dashine Bebi, Amis Concretul Ida, Nateli Magalitebi, Aris Chems Gunci, Aseve, Chems Riadam, Hardam Cherebs, Romlevit, Riad Apixire, Bentavient, Poziția, Manu Martuli, Helisoplebidan, Aris matse sistematiuri dashineba imisa tu anu shem anu tu aris esadamiani pedagogi an sva sva datsebulebshi momushave pirovneba mat samsakhuridan gashvebit emukrebian aris egre tsodebuli anu kompensatsiis zvars kvemot qopi adamianebi romlebis qoveltvirat igeben sashegavato danamats ese vtkvata mat an mat amit ashineben ro isini shemdegi tvidan vegar miigeben Amatuim, este cu atât câtili nevidan gamom dinare, finanțur, xardacelas, sahent epocan, este radcmanda, este coveliu, adamiane bzeda, amom cevelze, mokmedev, stunța, mebjerarom, xuleli da zogada, cartuli amom cevelis, sakma udub zeniada, am coala pers tauisi, pasuhi tu pasuhi, sorokt ambers, abinashi biulet init da. Ცვლილებებს დაიწყებს 2021 წლის 2 ოქტომბრიდან აუცილებლად მე ამის ღმადმჭერა და კიდევ ერთხელ მინდა მათ ეს ადამიანები გავამხნევო და მოუწოდო იმისკენ რომ დაძლიონ ის ეგრეთ წოდებული შიში რომელსაც გვთავაზობს მართველი ძალა. მადლობა. კი ბატონო, მადლობა პასუხისთვის. გასაგებია. ამოვწურეთ მოკლედ ბატონ ბესიკთან შეკითხვაზე. Შეკითხვის პასუხისთვის განკუთვნილი დრო, ახლა ზურაბ ტუნაძის დროა, დავით არხან მოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. ბატონო ზურაბ, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენი კოლეგები საუბრობდნენ ამ წუთებში იმაზე, თუ რა ხდება ხულოში წინასაარჩევნო პერიოდში. თქვენი შეფასება როგორია წინასაარჩევნო პერიოდიც და რა მოლოდინი გაქვთ, რა შეიძლება მოხდეს დანარჩენი 22 დღის განმავლობაში, ვიდრე არჩევნების კენჭისყრის დღე დადგება? Nu a cazere buli pacti, samat samtu xarua cei întuiș, da s-a întot pusas menatat. Rom, mizgamor, segi politiguri, şecădule băși, itzvala pironi vom să jaru samsacuri danan. Ne bismi samsacuri dani, când am tăvit spre me amas vreți da vom tăi se pacti iaramac, psane băși iarma arbar cazeduli, urdiuli şe pas se bam mișse, şidle vom agi. Ara politicuri nici tarici, dar am eu ticos și le băgat, am eu să ne bași la arici, dar țări le garbiți. Am eu tot așa și am eu făcut. Zogadi gare mă rog, zogadi gare mă Zogadi gare mă rog, mă gheț să ne bat, fată, ne bă, se ghe. Საერთოდ ჩვენ პარტიისადმი დამოკიდებულება ხელისუფლების მხრიდან. Ჩვენ ვართ კვალიფიციური პარტია, შევედით პარლამენტში, გადავლახეთ 4 კანი საპიროვნება შევიდა ჩვენგან. მერე თავი შეიკავეს არ შევიდნენ, მერე შეიცვალა პოზიციები, რამაც გამოიწვია ჩვენი პარტიის, ესე იგი, დისკრედიტაცია ამ შემთხვევაში კონსტიტუციური უფლებაც ჰქონდა ჩვენ დარღვევა. Da, parlamentul ma miigo sahel dakhelot gardamavali debuleba amarchevnebisatvis rom chventvis chamoertmiat administratsiuli sa rakvia sarchevno administratsiis dakomplektebis upleba da sva sakitkhebi tsaromadgenlebis dafinansebis sakitkhis saertot qela partiebs uvers da dafinanseba saertot sakhelmtsiposaga amedev ekhla me artsmakh imisashvaleba ro da zalya vimozrao rame ukna და ეხლა რა შეეხება ჩემს საარჩევნო ოლქს, ჩემს მუნიციპალიტეტს, მე პირადად ვერ უგრძნობ ჩემს მიმართ დამოკიდებულებას, ან შეზღუდვას, ან ჩემი კანდიდატების მიმართ. ეხლა პიროვნებები, რომლებიც ჩემგანაც წავიდნენ პარტიიდან, სხვა პარტიაში გადავიდნენ, მაგრამ მათ პირადი ამოიწურა თქვენი დრო, სამწუხაროდ ამოიწურა ბატონ ზურაბ თქვენი დრო, ამიტომაც. კი ბატონო, მადლობა. იძულებული ვარ თქვენი ხმა გავთიშოთ. თანაბრად, თანაბრად ორი წუთი ეთმობა ყველა კანდიდატს. ბატონ ირაკლისთან გადავდივართ, ირაკლი ჯორბენაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. ბატონ ირაკლი, ძალიან განსხვავებული შეფასებები ისმოდა. თქვენი ისტორიები, თქვენი კანდიდატების, თქვენი კონკურენტების ისტორიები, როგორი შეფასების საშუალებას გაძლევთ წინასაარჩევნო პერიოდის და მოლოდინი კენჭისყრის დღემდე როგორ იქნება? Vin, da, ჩვენმა პარტიის მხარდამჭერებმა, კანდიდატებმა,
activistebma qvelaze kargad itsia ra metodebit gvebrzvis khelisupleba tundats ai sajaro samsakhurshi eti patara adgilis ro ekaot natsionalur mozraobis an mis mimart simpatiis mkone nebismier sajaro mokheles chven im khridan me shemizlia gitkhrat rom am tsutis mdgomareobit sajaro sektori absoluturat gatsmendilia natsionaluri mozraobiskan zhan tsudi gamonatkvami ara fakti es aris amitom sajaro sferoshi vegar gvebrzvian da ekhla tsdiloben archeunebis dros gvebrzolon Da, ერთ-ერთი ასეთი ფაქტი ამ რამოდენიმე დღის წინ მოხდა ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ოჯახში კანდიდატის ოჯახის წევრს პოლიცია შეუვარდა თითქოს და იმ საბაბით რომ იქ რაღაც არაკანონიერ რაღაც უნდა ეპოვათ აღარ დავასახელებ შეგნებულად შეუცვინდნენ მეუღლესთან და სამ ცირეწლოვან შვილთან იმყოფებოდა ის დაარბიეს ფაქტიურად ოჯახი და დათესეს შიში ჩვენი კანდიდატის მისი მხარდამჭერების მიმართ. Ეს ფაქტები მრავლად არის, მე მიკვირს რატო იკავებს ჩემი აგერ თქვათ კოლეგები თავს კერძო სახელების და გვარების დასახელებისაგან. Ამ მეთოდებით იბრძოდნენ თავის დროზე ეხლანდელი მერობის კანდიდატი ვახტანგ ბერიძე, საქართველოს პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატი ანზორ ბულქვაძე, ეს მათთვის ცნობილი მეთოდებია და ყველა არჩევნებზე იყენებენ ამ მეთოდებს, რომ როგორმე კონკურენტები ჩამოიშორონ ყველანაირი ბიძური მეთოდით, რაც თუ შეიძლება პოლიტიკაში არსებობდეს. ამიტომ ჩვენ თუ ხმას არ ავიმაღლებთ ამ დროს, ფაქტიურად წაყულება ახალისებს უფრო მეტ დანაშაულს. ამიტომ მე მინდა უთხრა ყველას, ვისაც შეუძლია ახლა მისმენდეს, რომ შემომეგობრებო, თქვენი ხმა და თქვენი აქტიურობა ამის წინააღმდეგ არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ვიქნებით თქვენთან ერთად. გაიტიშა ბატონო ირაკლი. ამოიწურა დრო. დიდი მადლობა, მადლობა ბატონო ირაკლი. Კი ბატონო, საზავანაძე, მესამე ძალის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი გვიპასუხებს ახლა ამ შეკითხვაზე. როგორია თქვენი შეფასება ბატონო ზაზა ამასთან დაკავშირებით? მე დავით ანხმები ბატონ ისმის ხო? კი ბატონო. მე დავით ანხმები ბატონ ირაკლის, ნამდვილად მიმდინარეობს ეწოლები პედაგოგებს, ეს სოციალურ დაუცველ ადამიანებზე, ვინც რომ სახელმწიფოს განყეფულობს რაიმე დახმარებას, მაგალითისთვის ვიტყვი რომ ჩემ პარტიაში ჯერ ზოგადად არ ყოფილა მსგავსი პრობლემა, თუმცა მე ვით ანხმები ირაკლის, იმიტომ რომ ქართულოცნება სხვა გამოსავალი არ აქვს, აქედან გამომდინარე რომ საარჩევნო როდესაც მედია ამომრჩეველთა რაზე უნდა ესაუბრო, რომ 9 წლის განმავლობაში არც არაფერი არ გაუკეთებიათ, სად არის მათი დანაპირები, ასე რომ ვთქვათ 100 ქარხანა და მსგავსი რაღაც დანაპირები, ძლიერი სოფელი 5 მილიონი თითო სოფელს, ასე რომ ყოველ ანუ მათ აქვენდა არჩენილი ერთი ბერკეტი რა, ეს არის საზოგადოების დაშინება, მისვლა ამომრჩეველთან, მუქარა პოლიციის ძალით გამოყენება, სუსი და მსგავსი პრობლემები. Ანუ სხვა გამოსავალს მე მართლა ვერ ხედავ და მე რომ ეხლა მათ ადგილას ვიყო ან მაჟორიტარი და თუნდაც მერობის კანდიდატის, უბრალოდ რა ზარღვი უნდა გქონდეს ადამიანს, რომ მიხვიდე ამომრჩეველთან, სადაც წყალი არ არის, გზა არ არის, ხო? Და რა ნამუსით უნდა მიხვიდე 9 წელი ქვეყანა მართო? იძახო, მე მაგალითისთვის ვიტყვი რომ 18 წელია ვიღებ არჩევნებში მონაწილეობას, რიგით ამომრჩეველს. 10 წელია შევედი პოლიტიკაში ძირითადად და ერთი და იგივე რამე მესმის. წყალი გზა, წყალი გზა, სხვა განვითარებას მე ვერ ვხედავ რაიონში, რომელიც ეს ასეთი რამ არ შეიძლება. უნდა გავაძლიეროთ სოფლის მეურნეობა, უნდა გავაძლიეროთ ტურიზმი, რომ ჩვენ დავასაქმოთ, ასე რომ ვთქვა, ჩვენი ახალგაზრდობა რომ მიგრაცია არ განხორციელდეს, ასე რომ ვთქვათ, სოფლებიდან. ძალიან სამწუხაროა, როცა ამდენი ჩვენი ძლიერი შრომამოყვარე საზოგადოება, ახალგაზრდები მედიან საზღვარგარეთ, თურქეთში, იტალიაში, საბერძნეთში. ჩვენ შეგვიძლია, ჩვენს რაიონს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი ამის მიმართულებით, ტურიზმის მიმართულებით, სოფლის მიმართულებით, მეურნეობის მიმართულებით. აქედან გამომდინარე, ეს ძლიერი, ეს ასე რომ ვთქვათ, ძლიერი ადამიანები დავაბრუნოთ საკუთარ რაიონში, საკუთარ სოფლებში. ამოიწურა თქვენი დრო ბატონო ზაზა, მადლობა პასუხისთვის. პრინციპში ამი დასრულდა მეორე კითხვისთვის განკუთვნილი, მეორე კითხვის პასუხებისთვის განკუთვნილი დრო. ყველა თქვენგანს ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ უპასუხეთ
ჩვენს კითხვებს. Მესამე კითხვა, რომელსაც ახლა დავსვამთ, არის პრინციპში ინდივიდუალური და გამომდინარეობს თქვენი პარტიების სტრატეგიებიდან, ხედვებიდან და ყველა პარტიის წარმომადგენელ სიის პროპორციული სიის პირველ ნომერს შევეცადეთ, რომ თქვენი პარტიული ხედვებისთვის შეგვეთავსებინა ეს კითხვები. Ამ შემთხვევაში პირველი ისევ ბატონი ზაზა ვანაძე და გვიპასუხებს მესამე ძალიდან. ბატონ ზაზა, თქვენი პარტიის ხელმძღვანელებს აქვთ ამბიცია, რომ მესამე ძალა თავისი არსით განსხვავებული პოლიტიკური კულტურის მოძრაობა ჩამოყალიბდეს. Განცხადებულია ისიც, რომ თქვენ მხარს არ უჭერთ არც ქართულოცნებას და არც ნაციონალურ მოძრაობას. Გათვლა გაქვთ იმაზე, რომ საზოგადოების იმ 40%-ის კონსოლიდირებას მოახდენთ, რომელიც ამ ორ პოლიტიკურ პარტიას მხარს არ უჭერს. Რამდენად არის ახლა ჯერ კიდევ ორპოლუსიან პოლიტიკურ გარემოში ეს თქვენი ჩანაფიქრი მიღწევადი, თუნდაც თქვენი მუნიციპალიტეტის მაგალითზე რომ ისაუბროთ? Კი ბატონო, მოდი დავიწყებ აქედან. ძირითადად ჩვენი მესამე ძალა, ეს არის ხალხი და ხალხის მიერ რჩეული, ასე ვთქვი, პატრიოტი და ძლიერი საზოგადოება მთლიან საქართველოში, და ეს არის მესამე ძალა ლეუსამას ახალი შესაძლებლობები ჩაერთო თვითონ და მართო საკუთარი, ასე ვთქვი, კეთილდღეობა. მე ვეპატიჟებ ყველა ახალგაზრდას ხულოს რაიონიდან, რომ გაერთიანდეს ჩვენთან, მოვიდეს, შეძლოს თავისი უნარების გამოვლინება. Ანუ ძირითადად ახლა რაც შეეხება რომელიმე პარტიასთან კოალიციის გაკეთება, ნუ ეს ასე არ არის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებლად ორპოლისიანობა უნდა დამთავრდეს ქვეყანაში, რომ ეს ორპოლისიანობა ზოგადად ქმნის ზუსტად იმას, რომ ქართული ოცნება ყოველთვის იგებს არჩევნებს, ამიტომ არის საზოგადოების ნაწილი, რომელიც არ უჭერს ანერთ მხარეს. ახლა არ მინდა დავასახელო პარტიები, მე მაქვს ძირითადად მხედველობაში ქართული ოცნება, არ უჭერს დაუშვა სხვა პარტია. ამიტომ ჩვენ ვაძლევთ იმის შანსს, მესამე ძალა, რომ ის 40%, ის 20% თუნდაც ვინც არის თუნდაც ჩვენს რაიონში, რომელიც ბევრი იკავებს თავს და ამბობს ასეთ, რომ მაინც რა აზრი აქვს, მაინც ქართულმა ოცნებამ უნდა გაიმარჯვოს. ეს ასე არ არის. ჩვენ ვაძლევთ ამის საშუალებას. მე ყველა ჩვენს პარტიის ლიდერებს თავაზობ ახლა ასეთ რაღაცას: გავიდეთ ყველამ, გავიშალოთ მთლიან რაიონში, ერთად ვიაროთ, ერთად მოუწოდოთ საზოგადოებას, რომ გამოვიდნენ იმ დღეს არჩევნებზე, მხარი დაუჭირონ ოპოზიციას, უარი უთხრან ქართულ ოცნებას. ეს იქნება ჩვენი იდეა, ეს არის ჩვენი იდეა, ჩვენი პარტიის და ასე შემდეგ. თორე ახლა სხვა შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას ჩვენ არ ვესმით თავს, არ ვესმით დანარჩენ სხვა პარტიებს ოპოზიციურად განწყობილს. თორე ქართული ოცნება რო მოსაცილებელია და წასასვლელია, ამას ყველა ვეთანხმებით, ყველა ვსაუბრობთ ამ საკითხებზე. ახლა აქედან გამომდინარე, რაც შეეხება თითეულ ჩვენთაგანის, ანუ ჩვენი პარტია მაქვს მესამე ძალა ძირითადად მხედველობაში, ჩვენ მზად ვართ ვემსახუროთ ჩვენს გასაგები. Მადლობა პასუხისთვის. ბატონ ირაკლი ჯორბენაძესთან გადავდივართ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ბატონ ირაკლი, ქართულმა ოცნებამ ამომრჩევლების ხმების 43% ვერ უნდა აიღოს. ასეთია ოპოზიციის ძირითადი მიზანი და ხელისუფლების ოპონენტებმა თვითმართველობის არჩევნები რეფერენდუმად გამოაცხადეს. ამ პირობებში შეთანხმება მხოლოდ მაჟორიტარებზე, ისიც ნაწილობრივ ოპოზიციურ პარტიებს შორის, და საერთო პარტიული პროპორციული და ინდივიდუალური პროპორციული პარტიული სიებით გამოსვლა ამ არჩევნებზე რას აძლევს ამ მიზანს და ყველაზე მთავარი თქვენს ამომრჩევლს? ორი წუთი გაქვთ თქვენს. რასაც ახლა ვისმენთ აქ, მე ძალიან მინდა, რომ ეს ლაპარაკი დარჩეს, გადაიქცეს საქმედ. ხშირ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიები ყოველთვის ცდილობენ საკუთარი თავის წარმოჩენას რომელიმე კონკრეტული პარტიის ან გალანძღვით, ან დისკრედიტირებით, ან რომელიმის კონკრეტულად შექებით ან რაღაც. ჩვენ შემთხვევაშიც ასე ხდება ხშირად. ხედავთ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს საკრებულოში და შემდგომ ისინი როგორ გადაბარგდებიან მართველი პარტიის კოალიციაში, ხან ფრაქციებს ქმნიან, ხან რაღაცა კონკრეტულ კომისიებში თავსდებიან. ამიტომ ყველაზე მთავარი მაინც საზოგადოებაა და საზოგადოებამ უნდა გაარჩიოს კონკრეტული ოპოზიციონერი, ვისაც აი მართლა შეუძლია რომ რეალურად იბრძოლოს ამ ქვეყნის საკეთილდღეოდ. რაც არ უნდა
ჩვენ პატიჟოთ ერთმანეთი ამა თუ იმ შეხვედრაზე, თქვათ გამოსვლაზე თუ წარდგინებაზე, საბოლოოდ საკრებულოში უნდა გადააწყდეს ამ კონკრეტული პარტიის ბედი. იქ უნდა თქვას მან ვარი, იქ არ უნდა შეეკრას მართველ ძალას, აი ამ შემთხვევაში დავამარცხებ ჩვენ ქართულ ოცნებას და ერთ-ერთი პირველი ფლაგმანი ნაციონალური მოძრაობა იყო და თვალსაჩინო მაგალითია თბილისში ყველა მაჟორიტარული ოლქი როგორ დაუთმო ნაციონალურმა მოძრაობამ. ოპოზიციურ პარტიებს საუბარია რა თქმა უნდა პროდასავლურ ოპოზიციურ პარტიებზე, ანალოგიური შეთავაზება იყო ჩვენგან ჩვენს მუნიციპალიტეტშიც. Tumsa, me ეჭვი მეპარება რომ აქედან რომელიმე გამარჯვებულმა შემდგომში გაუძლოს იმ წნეხლომ არ შექმნას კოალიცია მართველ ძალასთან, ვინც არ უნდა იყოს ის. Amitom, კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო საზოგადოებას რომ გააკეთონ სწორი არჩევანი, რაც ყველაზე მთავარია და დაინახონ კანდიდატში მებრძოლი, რომელიც შეძლებს მისი პრობლემების მიტანას თვითმართველობაში და ის შემდგომში არ აღმოჩნდება იქ, ვისაც ვარი უთხრა ამ მომჩეველმა არჩევნებზე. მადლობა ბატონო. გასაგებია, მადლობა თქვენ პასუხისთვის. ზურაბ ტუნაძის დრო ახლა დავით არხან მოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი გვიპასუხებს შემდეგ კითხვაზე. ბატონ ზურაბ, პატრიოტთა ალიანსი არის პარტია, რომელიც წინა საარჩევნო ინდივიდუალური ბრძოლით გამოდის, მოკლედ გაემიჯნა დანარჩენ ოპოზიციას, ოპოზიციურ შეთანხმებებს. რამდენიმე წუთის წინ თქვენი კონკურენტი საუბრობდა კოალიციურ ხელისუფლებაზე. თუ ოპოზიცია მიზანს მიაღწევს ისეთი მართველობა, ასეთი მართველობა გვექნება, მოკლედ თუ ოპოზიცია მიზანს მიაღწევს და თუ ისინი შეძლებენ რომ მიიღონ სათანადო პროცენტები ამ არჩევნებზე. ადგილობრივი მუნიციპალიტეტების განვითარების თქვენეული პროგრამული ხედვა რამდენად თანხვედრაშია თქვენი კონკურენტების გეგმებთან, ვისთანაც შესაძლო კოალიციური ხელისუფლების პირობებში მოგიწიოთ თანამშრომლობა? იმ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ამომრჩეველი ოპოზიციას დაუჭერს ხმათა უმრავლესობით მხარს. როგორ წარმოგიდგენიათ, აი თუნდაც ხულოს მაგალითზე, რამდენად წარმოგიდგენიათ კოალიციურ მართველობასთან, ოპოზიციურ მართველობასთან თანამშრომლობა? Მადლობთ, მადლობთ კითხვისთვის. Რთული კითხვა არის ახლა ჩემთვის ამ შემთხვევაში, იმდენად რამდენადაც, ისე იგი თანამშრომლობა წარმოვიდგენია. მე პიროვნულად, ჩემ პიროვნულად ლაპარაკობ ახლა პარტიული პოზიციიდან, შეიძლება განსხვავებული შეხედულები ქონდეს. მე პირადად ვითანამშრომლებ იმ პოზიციასთან, იმ ოპოზიციასთან, იმ პარტიასთან და იმ ჯგუფთან, ვინც რაიონის რაღაც სიკეთეზე ზრუნავს და რაღაც სასიკეთო პროგრამებს დებს, ან პროექტებს უჭერს მხარს. იმათ გვერდში ვიქნები და ვინც ეხლა პარტიული ჩვენი ძირითადი ისა მოგეხსენება, ჩვენი არის ეროვნული იდეოლოგიაზე დაფუძნებული და ესე იგი ეროვნულ საკითხების წინაპლანზე წამოწევა და ქვეყნის ბედიყბალი და ქვეყნის გაერთიანება და ახლა ზოგიერთი პარტიები ყველაფერს ლაპარაკობენ საქართველოს გამთლიანებაზე, არ ლაპარაკობენ. პარტიები, რომლებიც მაგალითად ევროპელებად მიიჩნევენ თავს და ესე იგი ნატოში შეერთებას და რაღაცას ესე იგი ანონსებენ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ მიუხრობლობის პოლიტიკა უნდა გავატაროთ საქართველოში, როგორც პატარა ქვეყანა, და ასევე საკრებულოშიც ჩემი თანამშრომლობა ყველა სთან შესაძლებელია მე მიმაჩნია, ვინც რაიონის სიკეთეზე და რაიონის მომავალზე, მის ეკონომიკაზე, მის კულტურაზე ზრუნავს. აი ეს არის ჩემი შეხედულება. ახლა მე პარტიის პროგრამებიდან გამომდინარე ვილაპარაკო, ძალიან ის არის, მე ამ დროში ვერ ჩავეტევი, ლაპარაკობ მე და ერთ ძირითადი მინდა გამომყო ჩვენი, ესე იგი იდეოლოგიური მიმართულება არის არა, ესე იგი აი როგორც აღნიშნულია ეს ჩვენს პროგრამაში. გაითიშა სამწუხაროდ თქვენი დრო, მადლობა პასუხისთვის, მაგრამ დრო ყველასთვის თანაბარია, შესაბამისად შეგავათებიათ არ იქნება დღეს.
ის მენტირინა. კი ბატონო, გადავდივართ ბატონ ბესიკ შაინიძესთან ლელოს ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი. ბატონ ბესიკ, ლელოს ერთ-ერთმა ლიდერმა ერთ-ერთ გამოსვლაში თქვა, რომ თვითმართველობის არჩევნები, ეს კონკრეტული 2 ოქტომბრის არჩევნები არის არა ერთი კონკრეტული ადამიანის წინააღმდეგ მიმართულიო, არამედ უმუშევრობის სიღატაკის ნიჰილიზმის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. სიღატაკის და უმუშევრობის წინააღმდეგ რა გეგმა და რა რესურსი აქვს ლელოს იმისათვის, რომ ეს პრობლემები სწორედ ხულოში გადაჭრას? Მადლობა. Ანუ ხულოში პრობლემები, მოდი ჯერ დავიწყოთ პოლარი ორპოლუსიანობაზე საუბარი და ნიჰილიზმზე სწორედ, რომელიც უკვე თუ გადავავლებთ მოკლე რაკურს, ბოლო 30 წლის რაკურს, დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველომ ვერ იპოვა თავისი მოკლედ თავისი ადგილი ამ ამიერკავკასიაში და ზოგადად მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე, ხო? მუდმივად არის იმის ჭიდილი, საიტკენ გადაიწევა სასორი რუსეთისკენ თუ ევროპისკენ. ამ ეტაპზე ვფიქრობ ისე 2021 წლის 2 ოქტომბრისთვის არა მხოლოდ ეს ადგილობრივი არჩევნები იქნება სასორზე, არამედ იქნება საქართველოს სამომავლო ორიენტაცია, მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ თუ მართველი ხელისუფლება გააგრძელებს მართველობას და დარჩება ხელისუფლებაში, ჩვენ ვიხილავთ რუსეთუმე საქართველოს და საქართველოს რუსეთში შესულ საქართველოს, ანუ რაღაც პოსტსაბჭოთა ქართულ საქართველოს მოდერნიზებას 2021 წელში. მე ვფიქრობ ესეთი მოცემულობა გვექნება და ჩვენ ნაცალად უნდა ავუხსნათ ჩვენს ამორჩევებს, რომ ამ არჩევნებით არ წყდება მხოლოდ ადგილობრივი არჩევნების ამა თუ იმ უბანში, სად რამდენი მოასფალტდება, სად რამდენი სკოლა აშენდება, ან ბაღი, ან აშენდება თუ არა, და ეს არ დარჩება მხოლოდ მართველი გუნდის დაპირებად. რაც შეეხება ლელოს, ამ ლელოს აქვს კონკრეტული გეგმა გაწერილი, მარშალის გეგმა, რომელშიც ნათლად წერია შემდეგი რამ, რომ უნდა შეიქმნას შრომითი გაერთიანებები, რომლებიც უზრუნველყოფს გლეხების და მუშათა კლასის ჩამოყალიბებას, როგორც ძლიერ ფერმერებად. ხო და რაც შეეხება შემდეგს, ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს სახელმწიფოს მიერ ხელშეწყობით. გასაგებია. კი ბატონო, მადლობა. თქვენ ამოწურეთ თქვენი დრო, მადლობა პასუხისთვის. ახლა მინდია რიჟვაძის დროა, გახარია საქართველოსთვის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერი გახლავთ ბატონი მინდია. ბატონო მინდია, თქვენი პარტია სულ რამდენიმე თვის წინ შეიქმნა, თქვენი სტრატეგიის მიმართ ინტერესიც დიდია მოსახლეობაში და არა მარტო მოსახლეობაში, თქვენი კონკურენტების მხრიდანაც მათ შორის. რაც ბუნებრივია, რადგან პარტიის სათავეში ყავთ ადამიანი, რომელიც სულ რამდენიმე თვის წინ იყო ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. იყო და მის მიმართ პრინციპში მაშინაც არსებობდა, როდესაც ის იყო ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, კითხვები და არსებობს დღემდე. და ამაზე პასუხები მეტნაკლებად ამ წინა საარჩევნო პერიოდში მოისმინა მაყურებელმა, თუმცა კითხვებად ისევ რჩება. ბოლო დღეების განმავლობაში თქვენი პარტიის რიგები არაერთმა ადამიანმა დატოვა, გამონაკლისი არ იყო აჭარა, ამას თქვენ ისაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ. ამ პირობებში, როცა ახალშექმნელი პარტიის რიგები იცლება რესურსისგან, როგორ შეძლებთ იმ დაპირებების განხორციელებას, თუნდაც რომელსაც ამ წინა საარჩევნო პერიოდში მუნიციპალურ დონეზე თუნდაც აძლევთ ამომრჩევლებს? გისმენთ, თქვენ ორი წუთი გაქვთ. რაზეც საუბრობთ და ვამობთ, ჩვენ გახარია საქართველოსთვის, ეს არის მზარდი პოლიტიკური პარტია არის, რეიტინგი აქვს და მატებადი რა თქმა უნდა ყოველდღურად. და რაზეც საუბრობ ჩვენ, რომ აი ამ საქციელიდან გამომდინარე, რასაც ჩადიან და რაც ხდება ზოგადად, აი ჩვენი დეპუტატობის კანდიდატების შეზღუდვა, რაღაც დამუქრება, აქედან გამომდინარე ეს ერთეულები ადამიანებს, რომლებსაც ზოგადად ვინც იკადრა, ეს შეურაცხყოფა მიაყენა არა მარტო მაპირონებს, ზოგადად თელს, აჭარას და ზემო აჭარას. აი, და ბრძოლასთან დაკავშირებით რესურსი არა უშავს, ეს რესურსი არ არის დიდი რესურსი, ამას ხალხი ზოგადად თავის პასუხს გასცემს და ეტყვის, ამ საქციელს ნობს, ძალიან ჭკვიანი ხალხია, მთიელი ხალხი და ამას ეტყვის აი ამ ხელისუფლებას და გასცემს პასუხს არჩევნებზე 2 ოქტომბერს.
da imaze tu როგორ უნდა შევასრულოთ დაპირებები ეს ყველაფერი იქნება მოვალთ იმ ძალი ჩვენ საკრებულოში რომელსაც გვექნება ჩვენი სიტყვა გვექნება ფრაქცია და აქედან გამომდინარე ჩვენი იდეები პროექტები რომლებსაც ზუსტად და სწორად გავასწრებთ საზოგადოებას და ისწობს ამ ყველაფერს თუ რაზეა საუბარი თუნდაც აი დღევანდელი დღიდან გამომდინარე აი კურორტები კიდე ერთხელ ვახსენებ თუ არ იქნება ეს განვითარება კურორტები სწორად ლამაზად დაგეგმარებული აი ეს არაფერი არ გამოვიდა ამიტომ მე ვამბობ რომ ჩვენი გუნდი ის რა შესაძლებლობითაც მოვალთ მაქსიმალურად ვიზავთ იმას რომ ეს ზოგადად მაინც ჩვენი რელიეფიდან გამომდინარე მეტი წილი ტურიზმზე არის დაძოლად და მოსახლეობა შვებას აქედან ინახავს კიდე ერთხელ მიწების რეგისტრაციას ვიტყოდი კიდე ერთხელ რომელსაც იალაღებზე და მთებში არ აქვს ხალხო რომ გააკეთო საოჯახო სასტუმროები და ამით ირჩინონ გასაგები ამოიწურა თქვენი დრო სამწუხაროდ მადლობა მადლობა და გადავდივართ ბატონ არსენთან არსენ კოჩალიძე ზურაბ გირჩი ჯაფარიძე მეტი თავისუფლებისთვის ხულოს პარტიული სიის პირველი ნომერია და ბატონ არსენ თქვენს პარტიას ნომერ პირველი პრობლემა რა აქვს შერჩეული რომელიც უნდა გადაწყდეს ხულოში მოგესალმებით ჩვენი პარტიის პირველი პრობლემა ესე გამოყოფით არ გვაქვს იმიტომ ჩვენ ვართ ადამიანები რომლებიც ფიქრობენ რომ ადამიანის სიცოცხლე არის ყველაზე ღირებული რა მის ცხოვრებაში და ნებისმიერი პრობლემა რომელიც ადამიანს რომელიც წინააღმდეგობას უწევს ადამიანს თავის ცხოვრების რეალიზებაში უშლის ხელს იმ დათქმით რომ ის არ იჭრება სხვის თავისუფლებაში მას შეუძლია ნებისმიერი ქმედების ჩადენა მანამ სანამ და ამ შედეგი ამ ქმედების შემდეგ მისი შრომით მოპოვებული ნებისმიერი შენაძენის მართვის და გაცემის უფლება აქვს ჩვენ ვიხებით მაქსიმალურად მარჯვნივ ჩვენ ისიც რომ ჩვენ ვართ ლიბერტარიანელები და ვფიქრობთ რომ ადამიანებზე ძალადობა იმ ხრივ რომ მათ ვარეგულირებდეთ ეკონომიკურად თუ პოლიტიკურად ეს ერთიანად აღვიქვამთ თანაბარ პრობლემებად ანუ ნებისმიერი ისეთი სახის პრობლემა რომ როდესაც ადამიანი სხვას არ უშლის ხელს აქვს თავისი საქმიანობა, თუმცა სახელმწიფო თავისი რეგულაციებით თუ თავისი შიშებით ირევა მის ინდივიდის ცხოვრებაში, ეს გონია ტოლფას დანაშაულად, ანუ ნებისმიერი მხრივ რას უფრო მარჯვნივ და ინდივიდუალურ თავისუფლებას გავზრდით, რას უფრო მარჯვნივ მიმოძრავებთ ამ მხრივ, მით უკეთესია ჩვენთვის და ნებისმიერ პრობლემას მივიჩნევთ ჩვენს მეტოქე პრობლემად. მადლობა. გასაგები. ყველა კანდიდატს მიეცა ირინა პრინციპში საშუალება თანაბარ დროში ეპასუხა კითხვებისთვის, რომელიც დღეს ჩვენ მოვამზადეთ ხულოს მუნიციპალიტეტის საჭიროებებიდან გამომდინარე და პოლიტიკურ ნაწილში. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. სურვილის შემთხვევაში კანდიდატებს პროპორციული სიის პირველ ნომრებს შეუძლიათ ერთმანეთს დაუსვან შეკითხვები და კითხვისა და პასუხისთვის მათ ამისთვის დაეთმობა თითო წუთი. ამჯერად სურვილის შემთხვევაში თუ რომელიმე კანდიდატს გაქვთ ერთმანეთთან შეკითხვები კვლავ უკუსვლით უნდა დავიწყოთ. კი ბატონო, და კონკურენტებს შორის ირჩევენ ერთ მოპასუხეს. მხოლოდ ერთ მოპასუხეს აირჩევენ ამ შემთხვევაში. თუ ასეთი სურვილი რომელიმე თქვენგანს გააჩნია, მაშინ დავიწყებთ ისევ ბატონი არსენისგან უკუსვლით. გაქვთ ასეთი სურვილი ბატონო? თქვენს კონკურენტებთან. თქვენ კონკურენტებს დაუსვათ შეკითხვები. მე ამას კითხვები. კი ბატონო, შემდეგი რო იყოს გვექნება საუბარი. ხო, მართველი გუნდი რო ყოფილიყო წარმოდგენილი? კი ბატონო, ჩვენ ყველას შეგეკითხებით. ბატონ მარსენმა თქვა, რომ არ აქვს შეკითხვა. ბატონო, მინდია თქვენ? გასაგებია, მართველი გუნდიდან დღეს არ მონაწილეობენ. კი ბატონო, ბატონი ბესიკი. თქვენ არ გსურთ. ბატონი ზურაბ ტუნაძე? არ სურს არც ერთ ირინა. არც ბატონი ირაკლი და მიკროფონში და ერთი კონკურენტის შერჩევის საშუალება გაქვთ კითხვისთვის ერთი წუთი, პასუხისთვისაც ერთი წუთი თქვენს კონკურენტს. მე ვინაიდან მართველი პარტიის წარმომადგენელი აქ არ არის, არ ვიცი რა მიზეზით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ
მან თავი არის და ამ აქ ასეთ გარემოში ჩვენთან ურთიერთობას. ვინც არის მათ შორის? მე მინდა ყველას ერთად კითხვა, აი მაგალითად დავიწყოთ ზალას ერთად ვკითხავ ბატონო ირაკლი ფორმალიანი კოლექტივის გამარჯვების შემთხვევაში ვისთან ერთად შექმნიან ეს ხალხი ფრაქციას. ეხლა რომ აი მაყურებლის წინაშე რომ დადონ პირობა რომ ეს ხალხი გამარჯვების შემთხვევაში შეუძლიათ არჩიონ თქვა პოლიტიკური პარტიის ვთქვათ ორიენტაციის მიხედვით რომ პროდასაური პარტიების ერთად შექმნიან ესენი ფრაქციას თუ პრო რუსული პარტიების პროსუში ბატონო ირაკლი ჩვენი ფორმატი რუსული არის ქართული ოცნება ამ შემთხვევაში თქვენი პოზიცია გასაგებია ისინი ქართულ ოცნებასთან კი ბატონო კითხვა გასაგებია პოზიცია გასაგებია აირჩიეთ ერთი კონკურენტი ყველასთან მინდოდა ამ შეკითხვის გასაკეთებლად. თუ ამის საშუალებას არ იძლევა მაიდამაიც რომ ხუთივე ერთად რომ დაუსვა, მაინც დრო იგივე მიდის, მაშინ არც ერთს არ ვეკითხები, უბრალოდ მაყურებლისთვის მინდა მეჩვენებინა რას აპირებდა ეს ხალხი სამომავლოთა. თუ ფორმატი არ იძლევა ამის საშუალებას და რაღაც ისეთი. კი ბატონო, თქვენ ეთერს მიღმაც გაქვთ კომუნიკაცია, მადლობა. კარგი გასაგებია. ფორმატი ასეთ გადაცემის წარმოიდგინეთ, რომ თქვენ გავსად ექვსივე კანდიდატ დღეს რომ გასჩენო და სურვილი რომ აქ წარმოდგენილი ყველა კანდიდატისთვის დაესვა ასევე და ექვსი პასუხი მოგვესმინა შემდგომ ეს ქრონომეტრაჟი როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი რომ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ჩვენ გვაინტერესებს მადლობა ბატონო საკრებულოს შემდგომში მას ვიხილავთ ყოველთვის მართველ პარტიასთან გარიგებაში და კომუნიკაცია ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის ისიც ქრონომეტრაჟი ვერ ჩაიწერეს ამ ყოველთვის კითხვა დაუსვას მართველი პარტიის წარმომადგენელს, მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენელს, მაგრამ ფაქტია, რომ ქართული ოცნების წარმომადგენელი დღეს ამ ფორმატში არ მონაწილეობს. დიდი მადლობა თქვენ გისურვებთ წარმატებას ყველას და ყველაზე მეტ წარმატებას უსურვებთ ჩვენს ამომრჩეველს ცხადია. ამით ჩვენ დავასრულეთ კითხვებით, პასუხების ნაწილით, ყველას ჰქონდა თანაბარი საშუალება პასუხის, ყველას ეთმობოდა თანაბარი დრო. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას, მადლობა ჩვენს მაყურებელს, რომელიც იყო ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენთან ერთად, ჩვენ საარჩევნო ფორმატით ბრუნდებით სამშაბათს და გადავინაცვლებთ შუახევის 82 ოლქში. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.